NATO-ს ქვეყნების მთავრობებს სურთ საქართველოში ნაკლებად პოლარიზებული პოლიტიკური გარემო იხილონ. Ამის შესახებ განცხადება NATO-ს გენერალური მდივნის თანაშემწის მოადგილემ ჯეიმს აპატურაიმ საქართველოს პარლამენტში ვიზიტისას გააკეთა. აპატურაი თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის წინაშე სიტყვით გამოვიდა. Მოხსენების თემა იყო NATO-ს თანამშრომლობა საქართველოსთან კიბერუსაფრთხოებისა და ჰიბრიდულ საფრთხეებთან ბრძოლის სფეროში კომიტეტის სხდომა დახურული იყო. Პარლამენტში ერთსაათიანი მსჯელობის შემდეგ NATO-ს წარმომადგენელმა რუსეთიდან მომდინარე საფრთხეებზე გაამახვილა ყურადღება და თქვა, რომ NATO საქართველოს გვერდით დგას. Ძალზედ პოლარიზებული გარემოა აქ საქართველოში და NATO-ს წევრი ქვეყნების მთავრობები ამას სიფრთხილით ეკიდებიან. NATO როგორც ორგანიზაცია არ მონაწილეობს სანქციებში. ცხადია, რომ საქართველო არის ძალიან რთულ გეოგრაფიულ და უსაფრთხოების გარემოში. Ამასთან NATO-ს წევრი ქვეყნების მთავრობებს სურთ იხილონ, რომ თანამოაზრე ქვეყნები მაქსიმუმს აკეთებენ უკრაინის მხარდასაჭერად და რუსეთზე ზეწოლის განსახორციელებლად. Არსებობს გადაწყვეტილება, რომელიც NATO-ს ქვეყნება უკვე მიიღეს ალიანსისთვის. Ჩვენ ვაკეთებთ მაქსიმალურს უკრაინის მხარდასაჭერად და რუსეთზე ზეწოლისთვის, რომ ეს ომი შეჩერდეს. Ჩვენ მაქსიმალურს ვაკეთებთ, რომ მოვახდინოთ რუსეთის დიპლომატიური იზოლაცია, თუმცა ამასთან NATO-ს ქვეყნებმა გადაწყვიტეს, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ მეტი უახლოესი პარტნიორების მხარდასაჭერად, მათ შორის საქართველოსი. Სწორედ ამიტომ ვარ აქ, რათა განვიხილო კიბერუსაფრთხოებისა და ჰიბრიდული უსაფრთხოების სფეროები, ენერგოუსაფრთხოება. კიბერთავდასხმები იყო უკრაინაზე რუსეთის თავდასხმების ნაწილი, ვიდრე დაიწყებოდა სამხედრო მოქმედებები და ის აგრძელებს კიბერთავდასხმებს სამხედრო მოქმედებების დროსაც. Madridis summitis dros velodebi rom NATO-s tsevri kveqnebis mtavrobebi kidev ertkhal daadasturoben rom NATO-s kari ghia da ghia sakartvelostvis. Chven aseve gvekneba zalyan konkretuli ideebi rom sakartvelos usaptkhoebis gadzlierebistvis meti gaketdes. Sakartvelostvis mishnelovani politikuri ganatskhadi ase afazebs opozitsia James Zapaturais parlamentshi vizits, rogors opozitsiashi aghnishnes dakhuruli formatis shekhvedraze sakartvelos usaptkhoebis gadzlierebastan dakavshirebuli sakitkhebi ganikhiles. Mativ თქმით, მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მთავრობამ NATO-სთან დაახლოების გზაზე ქმედითი ნაბიჯები გადადგას. Დღეს, რაც შეეხება NATO-ს მიმართულებას, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი იქნება სწორედ შესაბამისი რეზოლუციის მიღება პარლამენტში და რა თქმა უნდა, ასევე უახლოესი კვირები, რომელიც არის გადამწყვეტი ევროკავშირის კითხვის თვალსაზრისით და NATO-ს სამიტის მოახლოებასთან დაკავშირებით. საქართველოს ხელისუფლებამ უნდა გამოიყენოს იმისთვის, რომ გადადგას კონკრეტული ნაბიჯები, რომელიც დაარწმუნებს ჩვენს პარტნიორებს, რომ ჩვენ გვაქვს შანსი კონდეს პროგრესი დემოკრატიის თვალსაზრისით. Იმიტომ რომ მათ შორის ამასთან არის დაკავშირებული ჩვენი წარმატება NATO-ს სამიტზეც და ევროკავშირის კითხვის შეფასებების ნაწილშიც. Კიდევ ერთხელ დაფიქსირდა ის, რომ NATO-ს კარი არის ღია და NATO არ შეაჩერებს გაფართოებას მიუხედავად რუსეთის აგრესიისა და ეს არის პოლიტიკური განაცხადი და მნიშვნელოვანი საქართველოსთვის, რომელსაც NATO-ში წევრობა აქვს როგორც კონსტიტუციით, ასევე მოსახლეობით უზრუნველყოფილი. Მეორე მნიშვნელოვანი საკითხი არის იმ აგრესიის ფონზე, რომელსაც რუსეთი ახორციელებს უკრაინაში, რა თქმა უნდა საფრთხეები არის გაზრდილი NATO-ს პარტნიორი ქვეყნებისთვის და მათ შორის საქართველოსთვის, მით უფრო 2008 წლის აგვისტოს აგრესიის ფონზე და შესაბამისად თავდაცვის და უსაფრთხოების გაძლიერება რუსეთის აგრესიის შესაკავებლად არის მნიშვნელოვანი ამოცანა. პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის ირაკლი ბერაიას ინფორმაციით, აპატურაისთან შეხვედრისას საუბარი შეეხო საქართველოს NATO-ში ინტეგრაციის გადაწყვეტილების დაჩქარების გადაუდებელ საჭიროებაზე. ვისაუბრეთ რეგიონში არსებულ ვითარებაზე, უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის მიერ წარმოებულ ომზე, ვისაუბრეთ რა თქმა უნდა უსაფრთხოების არქიტექტურის შემდგომ გაძლიერებაზე, შავი ზღვის უსაფრთხოების ომების გაზრდაზე და რა თქმა უნდა საქართველოს NATO-ში ინტეგრაციის გადაწყვეტილების დაჩქარების გადაუდებელ საჭიროებაზე. საქართველო არის NATO-ს ასპირანტი ქვეყანა, გაძლიერებული შესაძლებლობების პარტნიორი. Დღეს საქართველო ფრობს ალიანსში გაწევრების ყველა პრაქტიკულ ინსტრუმენტს და არასოდეს ყოფილა NATO-სთან ისე ახლოს როგორც დღეს. NATO-ს გენერალური მდივნის თანაშემწის მოადგილე ჯეიმს საპატურაის საქართველოში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. პარლამენტის გარდა მან შეხვედრები გამართა იუსტიციისა და თავდაცვის სამინისტროებში. საუბრისას განსაკუთრებული ყურადღება რუსეთიდან მომდინარე ჰიბრიდულ საფრთხეებს დაეთმო.